მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რა თქმა უნდა, შესანიშნავ განწყობაზე ვართ, იმიტომ რომ დაგხვდა როგორც ყოველთვის ძალიან კარგი დადებითი აურა და რომ ჩვენს ენერგიულად და პოზიტიურად დავიწყეს დილა თქვენთან ერთად. Რა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენმა მაყურებელმა თაკო იცის და ძალიან კარგადაც იცნობს, იმიტომ რომ ისეთი შინაური სტუმარია ჩვენ ტელევიზიაში. სტუმარია. თუ თქვენთან ვარ პირველად, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ძალიან. დიდი მადლობა. მოგესალმებით. მუდამ ყოველთვის როგორც არ გაკლიათ კიდევ და მეტი და მეტი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მოდი პირდაპირ დავიწყოთ კითხვით. საინტერესოა როგორი ბავშვი იყო მარიამი. დედისათვის ძალიან რთულია პასუხის გაცემა, ამაზე ვინაიდან ყველა შვილი დედისთვის არის ყველაზე საინტერესო. ასე იწყება პასუხი. ცოტა მიკერდებებაშიც რომ არ ჩაგვეთვალოს, ძალიან კარგი შვილი იყო და არის. ძალიან კარგი. აი არ მახსოვს, შეიძლება ახლა გასაკვირივი იყოს, მაგრამ ერთი თქმის მეტი არ ჭირდებოდა, აი დიდი ხალხი. ესე იგი დამჯერი. ძალიან, აი ორი წლის ბავშვი იყო, მე მაყავს მარიამს, მეორე შვილი ყავს, რომ მოვიყვანეთ სამშობიარო სახლიდან, რომ უთხარი მარიამ, მეთქი დედიკო, ეს შენახარ პატარა დედა. აბა შენიცი როგორ ეჭიანობის. ჩვენი პატარა, ჩვენი პატარა. ხომ არის ხოლმე ბავშვებში ეჭიანობა რაღაც რაღაც ცუდი თვალით არ შეეხება. მაგრამ აღმოჩნდა მართლა ძალიან საყვარელი. როგორი საყვარელიც იყო, ისეთი საყვარელია. დიდი მადლობა, ცოტა ოდნავ დავიკელი წონაში ბავშვებში. შემდეგ ქალბატონოა, მაინც რაიმე ესეთი მკვეთრად ხომ არ გახსენდებათ მისი ბავშვობიდან? სასაცილო მომენტები ბევრია ჩვენ. ხო, სასაცილო ბავშვობიდანაც შემდეგ დღემდე არის, მაგრამ კონკრეტულად ახლა აი სიმღეროსთან დაკავშირებით ალბათ შეატყობდით მაშინ ბავშვობაში რომ ხო, ნუ და ბაღის ასაკიდან როგორც წესი მე სიმართლე გითხრათ, არასოდეს მე არ მაქვს აბსოლუტური მუსიკალური როგორ გითხრათ არა ვოკალი არ აქვს, ვოკალი ხო კარგი შემფასებელი უფრო ვარ ვიდრე მომღერალი. Да, майнц, მე კი ვხედავდი რომ რაღაც მონაცემები ყვანბავში, მაგრამ ნუ ხო მაგალი ნათქვამი რომ არ ყოფილიყო, ამიტომ სპეციალისტებისთვის მივანდე. Да ბაღში ყველა ყოველ ზეიმზე მაინც ამყვანი როლი ქონდა, სიმღერაც ეკვა მე, სკოლის პირველ საწყის ეტაპზეც ზეიმები ტარდება ხოლმე, მოგეხსენებათ და სულ რა ვიცი. ყოველთვის აქტიურად იყო. აქტიურად იყო და მე ნელ-ნელა ჩემშიც დაილექა ის, რომ როგორც ჩანს, იქაც ბაღის ასაკშიც სკოლის დაწყებით. შემდეგ გადავწყვიტეთ მეიყვანეთ მუსიკალურ სასწავლებელში. მარიამმა დაამთავრა ბიზანდარის სახელობის პირველი მუსიკალური სასწავლებელი და რა ვიცი, იქაც უწინასწარმეტყველებდნენ, რომ ეს იქნებოდა კარგი ან პიანისტი, ან მომღერალი და რა. Ну, реально атараობიდანვე ეთყობა. კი, საზოგადოებამ შეაფასა. იცით რა მაინტერესებს, დამოუკიდებელი იყო თუ არა? თუ თქვენზე იყო ესე. სხვათაშორის, ყოველთვის რატომღაც ყველგან ჩანვართ, რომ ვარ ძალიან დამოუკიდებელი დედაზე. რეალურად ძალიან დამოუკიდებელი ადამიანი ვარ, მაქვს ჩემი ძალიან დიდი პირადი სივრცე, უბრალოდ მუსიკასთან რასაც ასოცირდება, როგორც იცით, სცენაზე დგომასთან, განსაკუთრებით მუსიკალურ კარიერასთან დაკავშირებით, აუცილებლად გვერდით გჭირდება ადამიანი, რომელიც ეს ტექნიკურ საკითხებში დაგეხმარება ყველაფერში, ამიტომ ავტომატურად ძალიან ბევრი ადამიანი ხედავ სულ ერთად. ამიტომ თითქოს ბევრი აკავშირებს, რომ რაღაც მასზე ვარ დამოკიდებული. რეალურად ყოველთვის იმდენა დამოკიდებელია თვითონ. აი მეც მუშაობდი, მეუღლეც მუშაობდა და აი სანამ სცენაზე როგორც ასეთი საზოგადოების ნაში წარსდგებოდა, მანამდე აი ძალიან დატვირთული ბავშვი იყო ყველგან, აი თვითონ ართმევდა ყველა სირთულეს თავს. პირიქით გადაწყვეტილებებს დღემდე თავად იღებს, რაც შეიძლება ასოცირდებოდეს რვინაიდან ერთად ხედავენ, არა მას გააჭი მე პატივსე მარიამისაც, ვინაიდან უკვე დასრული ჩამოყალიბებულია და პირიქით ყველა გადაწყვეტილებას იღებს მარიამი და მე ვეთანხმები, რადგან გვერდში მიდგას დედა. ეს ხაიცი საქართველოს კლასიკა დედებთან, განსაკუთრებით გოგოები ბიჭებს, მაგრამ განსაკუთრებით გოგოები, რაღაც ესეთი ჭიპლარისის გვაქვს სინდრომი, მაინც ვარ მე დღემდე, მეც დღემდე ასე ვარ და აი ხანი ვიყავი მე სანამ დათო გაჩნდებოდა ჩემს ცხოვრებაში. კიდე აი ხანი ვიყავ და ხმარია, მე ცი რა მაინტერესებს, აი ბავშვობაში შენ შენთვის ყველაზე შთამბეჭდავი მოგონება რა არის და მაინტერესებს ასევე
თუ იყავი პრანჭია და თუ იღებდი თავად გადაწყვეტილებას, რა ჩაგეცვა, რა უნდა, როგორ უნდა გაგეკეთებინა თმა. მე მაგალითად დაუმორჩილებელი ვიყავი ამ კუთხით და სულ მაინტერესებს. მე ალბათ დამოუკიდებლად ვიღებდი კი გადაწყვეტილებებს. ჩემი გემოვნებით ვიცვამდი, ვიხურავდი ასე შემდეგ. და გაპრანჭოს გიყვარდა. გაპრანჭო ალბათ ზომიერად, ძალიან ისე, ვთქვათ, მე სულ ხუმრობ ხოლმე, იმდენად დიდად არ მიყვარდა, რომ მთელი ბავშვობა ისე გავატარე საყურეს დანიშნულება 18 წელს მივეცი. მაგრამ იქამდე სტუდენტი რომ გახდა მაშინ არც კი დამიშვია რომ ჭირდებოდა. მე უკვე აქსესუარებისთვის გამოვიყენა ესა. აი ნაკლებად რა, არც ბიჭური ტიპი არ ვიყავი, მაგრამ დიდად რო გითხრათ რომ რაღაცა განსაკუთრებული პრანჭი ალბომი მიყვარდა, მე მგონი და აი რამე თამაში თუ იყო განსაკუთრებული, რომელიც გიყვარდა. აი მე მაგალითად შემეძლო რომ 2-3 საათი ესე სარკესთან გარიყავი და ნუ აი არ ვიცი, ნუ ძირითადად სტუმარი ვიყავი ხოლმე და ჟურნალისტს ვესაუბრებოდი ხოლმე და აი ამ ამაზე რა მემართებოდა, იცი, აი აუცილებლად დღეში ერთხელ ეს უნდა მეთამაშა. სხვა შორის მე სცენაზე ვიდექი. ხო, აი მაგიტა ჩაგეცი. კი, ჩვენ სამეზობლოში სამი ტანატოლი გოგონა ვიყავით. აუცილებლად ვატარებდით კონცერტებს, სადაც მე მღეროდი და სხვა შორის თამაშებიც ისე იყო განვითარებული, რომ დღესაც ასე ვარ, მე სცენაზე ვდგავარ და ჩვენ იმ გოგონებს და ზუსტად ისე განვითარდა ცხოვრება, როგორც იმ თამაშებში გეგმავდნენ. ამიტომ გონია რომ რაღაც გონებაში დალექილია რაღაც ადამიანს უნდა რეალურად და სხვა შორის ადრე გააზრებული კიდე არ მქონდა. ჩემ მე როდესაც საკმაოდ პატარა ვიყავი, მაშინ თინეიჯერ გოგონებს ჩვენს პერიოდში იყვნენ ძალიან პოპულარული მომღერლები, რომლებსაც სცენაზე რომ ვუყურებდი, ეკრანზე რომ ვუყურებდი ხოლმე ძალიან სიამოვნებდა და როგორც ჩანს გონებაში გააზრებული მქონდა, რომ აი ოდესმე შეიძლება მეც ანალოგიური სიტუაცია მქონდეს და ზუსტად 14 წლიდან მოკლედ მე თავის დაუნებურად გავერიე და ეთყობა რაღაც რა რო გავიზარდე მე გავიაზრე რომ ეს სურვილი რა როლიც მოირგე ბავშვობაში თამაშის მე განახორციელებ ამ დროს რა ხდება ეს კოდირება ხდება ჩვენი მომავლის ჩვენ თვითონ გზავნის აი მე ჯერა ხო ის მე ბავშვობა ვხატავდი ხატვარი მინდოდა გამოსულიყავ და მამაჩემმა თქვა ხატვარი ქალებიო საქართველოს ღარიბები არიანო და მე რა მომღერლობა მინდოდა და ასეც მოხდა ხელოვნებაში წახვედი ხო აი ესე ხო ბავშვობაში ერთადერთი ალბათ რაღაც ეტაპამდე მინდოდა სამედიცინო სფეროში წავსულიყავი თეთრი ხალათები მომწონდა მე რა გავიზარდე და მივხვდი რომ საკმაოდ მეშინია სისხლს რომ დავინახოთ ისევ და ისევ სცენაზე დგომას ჯობს ხედა ანუ ორი კითხვა დაგისვი და არ მინდა რომ ეს ერთი გამოვტოვოთ მაინტერესებს ყველაზე შთამბეჭდავი მოგონება შენი ბავშვობიდან თუნდაც მხიარული იყოს განსაკუთრებული შეიძლება სულ ოგვაქვს ესეთი მომენტები. აა სხვა შორის აი ეხლა რაც გავიზარდე ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე აი თავყანის მსმლებების ისტორიებზე და ყვავილებთან არის დაკავშირებული და იმ დღეს დედაჩემმა მაჩვენა ვიდეო ფორტეპიანოს განხრით მუსიკალურ სკოლაში რომ სწავლობდი ეგრეთ წოდებული კონცერტებს უკრა აი ოთხ ხელში მასწავლებელთან ერთად საკმაოდ დატვირთული იყო და მახსოვს ბავშვობაში შეტყობა ვიღაც მეპრანჭებს არ ვიცი და აი ჩემი და თაიგულის დამოკიდებულებაც დღემდე მეცინება ახლაც ასე ვარ ავტომატურად ამ ადამიანმა მომაწოდა და მექანიკურად გადავწე გოგოს ვერ შეატყობდი გოგო თუ ვიყავ დღემდე რაღაც ისევ ხუმრობ ხალისობ ხოლმე ან თაიგულების და ყვავილების ისტორია ეტყობა ზუსტად ასე გამომყვა ბავშვობიდან თან ძალიან მიყვარს რა თქმა უნდა ყველა გოგონას უყვარს მაგრამ რაღაცნაირი სახალისოს ზუსტად ყოველთვის ესე ასოცირდება ხოლმე დღემდე ხუმრობთ მაგ ვიდეოზე დედიო არ შეცხალხარ ზუსტად ესე დაიჭირა თუ არა ეს სხვადასხვა ესე ახლა ავტომატურად უძებ ხო აუცილებლად გადადოს გვერდით მეტყვი ხოლმე ცოტა ხანი შეიძლება მადლობა გადაიხარ არა არ მიყვარს მეც ესე ვარ. ყვავილები დიდად ერთ-ერთი გვირილები მიყვარს მინდრის ყვავილები. მე სხვათა შორის ამბოლო დროს შემიყვარდა ყვავილები და თაყვანის მცემლებზე ჩამოვარ და საუბარი. ხალბატონიოს. დედას ხო მიგიხდი? მე მაგრიხანაც ხო. როგორი დამოკიდებულება? კი, აი მეც. აი ხა იცით როგორ ის არის ჩვენ ცხოვრებაში ყოველთვის მოდის ეს დრო რომ უნდა გავთხოვდეთ აბა რა უნდა გაუმრავლეთ გაიხოვოთ რა თქმა უნდა მე პირიქით მოხარული ვიქნები ორივე მარიამის და ვარ კრიტერიუმი ხო მარგა როგორ ის იცით ადრე რო იყო ჩემი რა არანაირი არანაირი მთავარია თვითონ იყვნენ ბედნიერები თვითონ გადაწყვეტილებას იღებს ყოველთვის მაგრამ რაღაც ის ქალი იქნება თუ ბავშვი არ აქვს მნიშვნელობა მას ვინც ეყარება, ვისაც თავს იგზავნოს კომფორტულად, მეც ავტომატურად ის შემიყვარდება ვინაიდან. იცით რა არის ახლა ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ მეც დედა ვარ, აგერ ჩემი კოლეგები და ყოველს
გვაქვს ესეთი ფიქრი ყოველთვის, რომ ხომ არ ჯობია ჩვენს შვილებს ყავდეთ იმ პროფესიიდან ეს მეორე ნახევრები? რომ გაუგონ. ხო, რომ გაუგონ. ეხლა მე გამიმართლა. აი, ამაზე ხომ არ ფიქრობ? რა არის? ზოგადად მოგეხსენებათ ახლა ყველა, ვინც ეკრანზე ხართ, სცენაზე ხართ, ასე შემდეგ, რთულია თქვენი გრაფიკი, ხო? მეც როგორც დედა, მე თვითონ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ შეუწყო ხელი და ოჯახის ყოველ შემთხვევაში, აი, უნდა იყოს ძალიან უნდა უყვარდეს ჯერ პიროვნება, მე მისი პროფესია რომ პატივის წეს და რა თქმა უნდა შესაბამისად აქედანაც ორივე მეუღლემ თქვენ სტაციაზე როგორც პიროვნულად, ასევე თავიანთ პროფესიაში პატივი და თუ არ აქვს ნიშნობა კონკრეტულად რა პროფესიის იქნება, თავი ერთმანეთის პროფესია და საქმე უყვარდეთ და დაუტონ ერთმანეთს თავისუფალი სივრცე რა თავიანთი განვითარების იქნება პირველ რიგში აუცილებელი. ზუსტად შეიძლება მომღერალი არიყოს ადამიანი, უბრალოდ მაინც მგონია რომ რაღაცა შეხება უნდა კონდეს, რომ ზუსტად მიხვდეს უბრალოდ ჩვენი ყოველდღიურობა რატომ არის. მე პირადი გამოცდილებიდან გეუბნები, მე პროფესიაში ვარ. შენ გამომეკლესი ხარ. იმ პროფესიასთან საერთოდ კავშირი არ აქვს ჩემს მეუღლეს, მაგრამ ნუ აი არ ვიცი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი გამართლება. ნახე, მე ამყავს შვილი ანასიკო 8 წლის გოგონა. ну ეხა ეს კრიტერიუმი შეიძლება რაღაცა ისინი არ მქონდეს, მაგრამ ჩვენ რა დროსია, ხო მაგარი გამხდარი ქერაც ფერტოლება საერთოდ არ არის ჩემს ინტერესში. უბრალოდ ხო მინდა რომ იყოს კარგი ადამიანი, იყოს განათლებული, ჭკვიანი, კარგი ოჯახი, აი რატომაც არა. რა თქმა უნდა, ეს აღნიშნა ზუსტად. ხო, ანუ კრიტერიუმში არ გულისხმობთ აუცილებლად რაღაც ვიზუალურ ეფექტებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მგონია რომ რაღაცა არის ეტაპი, როდესაც მაგას აქცევს ბავშვურას აქ შეალბათ გოგონა ყურადღებას და ასე. უნდა იყოს შემდგარი პიროვნება, როცა თვითონ განვითარებულია თავის პროფესიაში, როგორც პიროვნულად ასე აქვს თავისი საქმე. მან ყოველთვის იცის პროფესიის ფასით, შრომის ფასით და აუცილებლად უტოვებს სივრცეს საყვარელ ადამიანს და პირველ რიგში უნდა იყოს ნდობაზე აგებული ურთიერთობა. თუ ნდობა არ არის, მაშინ რაც არ უნდა განათლებული იყოს ადამიანი. რომელი პროფესიის წარმოშობა? ნიშნულობა არ აქვს მაშინ. არ უნდა იყოს. ნდობა და შეგნების ფაქტორია პირველ რიგში ჩემი აზრით. მარიამ, ჩვენი იზღა და გრჩენია, რომ ქორწილი არ გამოგვაფერო. პირდაპირ ქორწილში მოვიდეთ. პირდაპირ ქორწილი ეჭვიც არ შეგეპაროს, რომ ძალიან გაგიმხიარულებთ იქაურო. დარწმუნებული ვარ. სიმღერ სიმღერით. ხო, სიმღერ სიმღერით. და ეხლა სიმღერ სიმღერით ხომ არ გადაგაციო? დიდი მადლობა გიხდით პირველ რიგში მობრძანებისთვის. ყოველ თვის გიმას პრინცლებს ძალიან მადლობა 2000 წუთი თუ შეიძლება სანამ გავხსნელები რა ძალიან მინდა რომ ეს დღეები შევაჯამოთ და მოკლედ მოვიკითხო უბრალოდ ჩვენ გამოვედით რამდენიმე დღის წინ ევროპის გასტროლებიდან და მე მინდოდა რომ უბრალოდ ეს ადამიანები მომიკითხა დიდი სიყვარულით იმიტომ რომ ვიყავით გერმანიაში ქალაქ ბადენ-ბადენში და ძალიან დიდი მოკითხვა და მადლობა ქალბატონ ნანა შონიას და გიორგი კრიხელს ძალიან საყვარელ ოჯახს რომელსაც დააორგანიზეს მოულოდნელად და ძალიან სწრაფად ქართული საღამო და იქაურ ქართველებს მიანიჭეს ეს ბედნიერება და მიხარია რომ უამრავი დადებითი კომენტარი, აპლოდისმენტი და ძალიან დიდი სიყვარული გამოყვა. ასევე ბელგიაში, ქალაქ ანტვერპენში ქალბატონ ირინა აბრამიშვილს მადლობა ღონისძიების დაორგანიზებისთვის და რომ არ გამოჩნენ ყველას, ვინც ამ დღეებში უამრავი უსაყვარლესი ადამიანი შევიძინეს და მადლობა მათ მოკლედ ამ დღეების გალამაზებისთვის. ჩვენს უერთდებით. ჩვენს ღიერთდებით და კონდებერც ბარემთ უბრალოდ ჩემ საკონცერტო აბებზე ამ ბოლო პერიოდში ჩაცმულობაზე ზრუნავენ ძალიან კარგი გოგონები, ორი მარიამი და ატელიე მარი დავიდოვი და უღრმესი მადლობა მითხრა მათსაც გადამეხატა, იმიტომ რომ ასეთი ადამიანების გვერდში დგომა ჩვენ ძალიან გვჭირდება და